ერთი ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია. Კომპანია McDonald's საქართველო არ ღალატობს მთავარ ფასეულობას დაუვიწყარი გახადოს რესტორანში სტუმრობა თითოეული მომხმარებლისთვის და დარჩეს სივრცეთ, რომელიც ყველას გვაერთიანებს. Რესტორნებში მისულ სტუმრებს ამიერიდან McDonald's-ის ახალი თანამშრომელი ქეთო უმასპინძლებს. Ჩვენმა ჟურნალისტმა ნინა ოთარაშვილმა ახლოს გაიცნო ქეთო და ჩვენს გაგვაცნობს ახლა ქეთოს უფრო ახლოს. Ნახოთ ნინა სიუჟეტი. შუადღეს McDonald's-ის საბურთალოს ფილიალს ვესტუმრე. აქ ისეთი მრავალფეროვანი მენიუა, რომ ცოტა გამიჭირდა ყავის შერჩევა. საბოლოოდ ჩემი ყურადღება მაკკაფის კაპუჩინოზე შევაჩერე. მაგიდის ნომერი სამკუთხედიც ავიღე და მოუთმეულად ველოდები შეკვეთის მოსვლას. ჩემი კაპუჩინო ამჯერად სრულიად განსხვავებულმა და გამორჩეულმა McDonald's-ის ახალმა თანამშრომელმა ქეთომ მომიტანა. გამარჯობა, თქვენ შეკვეთ აქ არის. იებს ყურებს თავი დაანებენ. მე ხო ხდება. ჩემს საყვარელია. როგორი თბილი ხელები გაქვს. ქეთო McDonald's საქართველოს ახალი თანამშრომელია, რომლის მთავარი მისია სხვა თანამშრომლების საქმის შემსუბუქება და მოსული სტუმრების განწყობაზე ზრუნვა. კომპანია გახსნის დღიდან ცდილობს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები მომსახურების სერვისში დაამკვიდროს. McDonald's საქართველო არ ღალატობს მთავარ ფასეულობას, დაუვიწყარი გახადოს რესტორანში სტუმრობა და დარჩეს სივრცედ, რომელიც ყველას გვაერთიანებს. Ჩვენ ვცდილობთ, რომ რაღაც პატარა ელემენტებით საზოგადოებას შევთავაზოთ 21 საუკუნის დამახასიათებელი ტექნოლოგიები, რაც ჩემი აზრით არის აუცილებელი. მიუხედავად იმისა, რთული პროცესებია, უამრავი უცხოური კომპანია ჩამოყავს, რომელიც ამას მიერგავს, მაგრამ ამგვარად მივდივართ, ჩვენ რაღაც რისკებზეც მივდივართ, ახალგაზრდობას და მომავალ თაობას თავაზობთ, როგორ უნდა განვითარდეს, შესაბამისად იმ ცხოვრების მოთხოვნილებას უნდა აღმოხვილებდეს. ქეთოს უპირველესი ფუნქცია თანამშრომლებისთვის საქმის შემსუბუქება იქნება. უახლოეს პერიოდში ქეთო ეტაპობრივად McDonald's-ის ყველა რესტორანში გამოჩნდება. მნიშვნელოვანია, რომ 2022 წლის მონაცემებით სპორტის სასახლესთან მდებარე რესტორანი მსოფლიოში არსებულ McDonald's-ებს შორის ტრანზაქციების რაოდენობით ევროპაში პირველ ადგილზე გავიდა. მსოფლიოში კი საუკეთესო 20-ში მოხვდა. ეს რესტორანი შესულია 20 მსოფლიოს საუკეთესო რესტორნებში ტრანზაქციების თვალსაზრისით. ეს არ არის პატარა მომენტი, ეს არ არის პატარა მიღწევა, იმიტომ რომ საუბარია 35000 რესტორანზე მთელ მსოფლიოში, დაწყებული იაპონიიდან, დამთავრებული ბრაზილია, ინგლისი, ამერიკით და საბურთალოს რესტორანი შესულია 20 საუკეთესოში ტრანზაქციების თვალსაზრისით, რაც კიდევ ერთხელ ხას უსვავს, თუ რამდენად და როგორ რამდენად ღმათ მიიღო, რამდენად თავისი გახადა ჩვენმა მომხმარებელმა McDonald's-ი, რამდენად ენდობა, როგორ დაადის და ჩვენ ამისთვის ძალიან მადლობელი ვართ ჩვენ მომხმარებლისთვის და ძალიან ვამაყობთ იმით, რომ ამდენი მომხმარებელი ყავს ამ ქვეყანაში, სადაც კულტურა კვების აბსოლუტურად საკმაოდ მაღალ დონეზეა. ქეთოს სრულიად ახალი სიტყვაა მომსახურების სერვისში. ის ყველანაირად ცდილობს, რომ რესტორანში შემოსულ ნებისმიერ სტუმარს და განსაკუთრებით კი ბავშვებს ხალისიანი სიყვარულით სავსე და კომფორტული გარემო შეუქმნას. ჩემი აზრით, საინტერესო ინოვაცია არის და აჩვენებს, რომ უფრო ვითარდება ჩვენი ქვეყანა. დღეს პირველ მომენტში შეკვეთა და ძალიან სახალისო საინტერესო იყო. და ასევე ის მომენტი, რომ კატა იყო, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ცხოველია ეს და ქეთო იმდენად საყვარელია, რომ შეუძლებელიც კია ერთი ნახვით არ შეგიყვარდეთ. თქვენც თუ გინდათ ქეთოს მოტანილი McDonald's-ი, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ აქ და ახალი თანამშრომელი უფრო ახლოდან გაიცნოთ. McDonald's საქართველოს სივრცე, რომელიც ყველას გვაერთიანებს.